მე ვარ ლილი წიქარიშვილი, პროფესიით ვარ ფინანსისტი, თუმცა ეხლა მინიატურების სახელოსნო მაქვს, სადაც რეალური ადგილების მინიატურულ მოდელებს ვაკეთებთ. ბავშვობიდან გატაცებული ვარ წერით, განსაკუთრებით მიყვარს ზღაპრების წერა და გადავწყვიტე, რომ ამ მიმართულებისთვის, ასე ვთქვათ, უფრო დიდი საფუძველი შემექმნა და ამიტომ მოვედი ფასკუნდში წერის მასტერკლასზე გურამ მეგრელიშვილთან და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტილება იყო ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თეორიული ცოდნა მივიღე იმის შესახებ, თუ როგორ უნდა დაიწეროს კარგი ტექსტი, ასევე შევიძინე უამრავი მეგობარი, ასევე გურამის სახით ძალიან დიდი მხარდამჭერი ჩემს მოკრძალებულად ვერ ვამბობ ამიტომ შემოქმედებისთვის. და ვფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ თავდაჯერებულობა საკუთარი გაზარდო და უფრო მეტის გაკეთების სტიმული გქონდეს იმ სფეროში, რომელიც ყველაზე ძალიან გიყვარს. ამიტომ ყველას ვურჩევ ამ კურსს, იმიტომ რომ თქვენ აქ დაგხვდებათ სივრცე, სადაც მთლიანად გაიხსნებით და ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდ თავდაჯერებას მოგცემენ და ძალიან დიდ სტიმულს და იქნებიან თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივრები.